спустя вот этот небольшой промежуток времени поколение кое-как научилось выражать себя через свою I am a blogger. Თავდივართ ქუჩაში, მე და თაკო და ვეძებთ კარგაცას ადამიანებს, რომ ჩვენი გადაღებული ფოტოები მოხვდება ჟურნალ სიტიში, სადაც ჩვენ გვაქვს ჩვენი რუბრიკა ქუჩის მოდა. Ვცდილობთ გავაცნოთ საზოგადოებას, როგორაც ვიათ განსხვავებულად თბილისში. Მე ვარ ანასტასია პაიჭაძე, 18 წლის. Თბილისში ასეთ სხვადასხვანაირად გააჩნია ალბათ უბანსაც. Ვაი ვახო, ვაი მექტაბა ვიწყებ. Მე ვარ თამარა კოპალიანი, დიზაინერი. Უპირატესობას ანიჭებენ აქსესუარებს, ქამრებს, ბროშკებს და რაღაცა უფრო დიდი დეტალები მოწონთ. გოგოებს უყვართ მოკლე იუბკები, სათვალეები, კეტი ჯინსი, ტყავის ქურთკა. უყვართ ქამრები, ის ყველაფერი რაც მოდაშია. Tbilisis ქუჩებში ვფიქრობ, რომ ყოველსაცვია ერთნაირად უბრალოდ არიან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ, რომ რაღაცა დეტალებით გააფორმონ თავიანთი ტანსაცმელი და იყვნენ გამორჩეულები. Всё смешанное, и вообще век такой смешанный. И люди одеваются по своей работе, по личному вкусу, а вот такого обыденного, что я, к примеру, вот такой или такой, не существует. Თავარი მიზეზი იმის, რომ განსხვავებულად არაცვიათ არის შიში ექსპერიმენტებისა, იმიტომ რომ ალბათ ვერ ბედავენ იქნებ, არ მომიხდეს და მერე ანუ ეზარებათ, ანუ გამოდის ისევ იგივენაირად ხრჩებიან, როგორებიც არიან. მე თუ მეცვა ხოლმე განსხვავებულად, მე მაგას ვერ ხვდებოდი რომ განსხვავებულად მეცვა, მეუბნება და სხვა ქუჩაში რომ გამოვდიოდი და რაღაცა რეაქციები მესმოდა, მაგედა ხვდებოდი რომ ცოტა ამოვარდნილი ვიყავი რა სხვებისგან. Есть пример так называемый медиа-социум, которые играют в гламур, который на самом деле не существует, и они занимаются копированием. А вот есть просто люди, творческие личности, которые свободно показывают свой Если взять, к примеру, поколение лет 5 тому назад, можно найти разницу. Я думаю, что все стали более стильными, нежели были тогда.